რატომ ლელო ფიქრობ რომ ჩემი გადმოსახედიდან ლელო არის რეალური ცვლილებებისთვის შექმნილი სამოქალაქო აქტივიზმი ამ ეტაპზე, რომელიც თავისთავად გადაიზრდება მეორე პოლიტიკურ ძალაში. და ვფიქრობ, რომ ამ ორგანიზაციას შეუძლია რეალურად განსაზღვრა ჩვენი ქვეყნის განვითარების ვექტორი. იმიტომ რომ დღეს, რასაც მე უყურებ, რეალურად ვერ თანხმდებით ერი და მოქალაქეები და მთავრობა, რა არის ჩვენი განვითარების ვექტორი და ჩვენი განსავითარებელი გზა. შესაბამისად, ეს მოძრაობა, ეს სამოქალაქო აქტივიზმი ამ ეტაპზე როგორც ეწოდება, რეალურად შეცვლის დაგვანახებს და გაგვაგებინებს ჩვენს ვექტორს, ჩვენს გასავლელ გზას და განვითარების აი მიმართულებას დავინახავთ, საიტიანაც უნდა იაროს ამ ქვეყანას.